აქ ძალიან გავწამდი და რამდენიმე წამში ავედი. თუ სამჯერ მოკვდები ან ჩამოვარდები, მე აუცილებლად შევაჯიბრები ჩემს მეგობარ ბარბარეს, ანუ მთავარ ძაღლს. ამ თავერში, ან სხვა თავერში. წინაზე გამიმართლა ნატალის არ შევეჯიბრები იმ თავერში, სადაც ქრება რაღაცები. გამოიწერო დარხი და დაალაიქეთ ვიდეო, რა ხმაურია ღმერთო! მეგობრებო, ეს არ იცვლება, იმიტომ რომ ნახეთ უკვე წამები მომირჩება და ჩამეხმება ვიდეო. ასე მგონია. დავიწყოთ რა. მოდი დავიწყოთ. ახლა სულ მაქვს სამი. აქ ძალიან გავწამდი და რამდენიმე წამში ავედი. სულ მაქვს სამი ცდა. დებილი. ხო და ამ სამ ცდაში თუ ვერ გავივლი, მაშინ შევეჯიბრები ბარბარეს რომელიღაც თავერში, რომელსაც თვითონ აირჩევს. როგორც ხედავთ, აქ უკვე ერთი ცდა გამოვიყენე და ჩამოვარდი დებილივიდ. მაგრამ თქვენ არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ვიდეო და დამასუბსქრაიბეთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა მაკლია 100-მდე, ხოლო აი 100-ზე როცა ავალ, ძალიან გამახარებთ. მინდა 400 გამომწირი, ან უფრო მეტიც რო საფრთხე გამოვაჩინო. ასეც მეორე ცდა გავმაზე და იმედია მეზობი არ გაიმაზება, იმიტომ რომ წინაზე იმ თავერში მოვიგე. სიგმა სიგმა ბოი სიგმა ბოი სიგმა ბოი. კაი, წავედით. ახლა აქ უეჭველი გაიმაზება კიდე ერთი ცდა და მომიწევს ბარბარეს მე შევეჯიბრო. Hello girl, hi, what's your name? My name is Polly. Ooh, gun damn, what's your number? Oh, my number. მოკლედ მგონი მესამე ცდა აღარ გავმაზავთ. Oh, gun damn, ეხა არ მოვკვდე. არა! მომიწევს ბარბარეს რომელიღაც თავერში შევეჯიბრო, ნახვამდის.